Alter ego, ეს არის ხელსაწყო, რომელიც ადამიანების აზრებს კითხულობს და მათ საშუალებას აძლევს ხმის ამოუღებლად ელაპარაკონ კომპიუტერს. როგორც ამბობენ, მისი მეშვეობით ადამიანებს შეუძლიათ ელაპარაკონ და მართონ სხვადასხვა კომპიუტერული ხელსაწყო და ტექნიკა. მათ შეუძლიათ კომუნიკაციის დამყარება და თავიანთი ფიქრების გახმოვანება. მოწყობილობას შეუძლია ასევე თქვენი ფიქრების მოსმენა და შემდეგ მათი განხორციელება. Alter ego თავსა და ყბაზე მაგრდება, მის სენსორს შეუძლია ნიუკუნთოვანი სიგნალების აღქმა, რომლებიც წარმოიშობა, როდესაც თქვენ გონებაში სიტყვა წარმოთქვამთ. Მაგალითად, ეკრანის ყურების დროს თქვენ თუ გაიფიქრებთ სიტყვას ზემოთ, ეკრანი ავტომატურად მაღლა აიწევს, ან თუ იტყვით ქვემოთ, ის ქვემოთ ჩამოვა. გარდა ამისა, თქვენ შეგიძლიათ ამოიღოთ პასუხები სხვადასხვა კითხვაზე, მაგალითად, რომელი საათია ან რა ღირს ესა თუ ის ნაწარმი მაღაზიაში. მომხმარებელი პასუხებს იგებს ძვლოვანი ხმის გამტარი ყურსასმენით. როგორც ამბობენ, მოწყობილობას ამ ეტაპზე მხოლოდ 100 სიტყვის აღქმა შეუძლია, თუმცა მკვლევარები მუშაობენ სისტემის ბაზის განვითარებასა და სიტყვათა მარაგის გაზრდაზე. გარდა ამისა, როგორც ამბობენ, მოწყობილობის ბევრი დანიშნულებით გამოყენება არის შესაძლებელი. ხმაურიან გარემოში მუშაობის დროს ასევე ის გამოსადეგია მათთვის, ვისაც მეტყველება აქვს დარღვეული, ასევე სპეცოპერაციის ჩატარებისას კომუნიკაციის დასამყარებლად. Alter ego იგივე მეორე მეჯერჯერობით მხოლოდ პროტოტიპია და დახვეწის პროცესშია. მეცნიერების თქმით, ადამიანები ყოველდღის განმავლობაში გონებაში კითხულობენ ან წარმოიდგენენ ასობით სიტყვას. კომპანია Meet Media Lab-ის თქმით, რომელმაც ხელსაწყო დაამზადეს, მისი გამოგონება საშუალებას აძლევს მომხმარებელს საუბრის გარეშე გასის განკარგულებები, მხოლოდ ფიქრის საშუალებით. იდეის ავტორების თქმით, მოწყობილობა გათვლილია ყოველდღიური მოხმარებისთვის. მაგალითად, თქვენ შეგიძლიათ ტელევიზორში არხების გადართვა, ხელის მოძრაობის გარეშე, საათისა და ფასების გაგება, გარდა ამისა, ის გეხმარება სამაგიდო თამაშების დროს. მისი მუშაობის პრინციპი იმაში მდგომარეობს, რომ როდესაც თქვენ ფიქრობთ, სახის და ყბის კუნთები მიკრო მოძრაობებს აკეთებს, რათა გაახმოვანოს ის სიტყვა, რომელიც თქვენ წარმოიდგინეთ. ელექტროდები იწერენ ამ მოძრაობებს და გადასცემენ კომპიუტერს ბლუთუზის მეშვეობით.